სერგეი? ხო. ეხა მაქვს შემოთავაზება რა. ესე იგი დღეს ხო გეშინია რომ ეხა ქორწილიდან მე არ წამოგიყვანო მერე რა ამ მანქანაზე. მეშინია რას ქვია? ანუ არ გინდა რომ არ გავაფუჭო ხო ესე? მეც არ მინდა რომ გავაფუჭო. ხო და ერთი რაღაცა მაქვს შემოთავაზება. ნახე, ეხა ჰუალინგზე ხო მივდივართ? ჰუალინგამდე მე გავატარებ, თუ არ მოგეწონება ვაფშე აღარ დავჯდები. მომწონებაზე არ არის, ვერ გაატარებ, იმიტომ რომ ცეპლენი, ეგრეთ წოდებული ცეპლენი რაც არის, არის კერამიკული. მე ვერ შევეჩვიე ჯერ კიდევ რა და მე მიჭირს და ეხა შენ რანაირად დაჯდები. რა ხდება საბა დღეს? დღეს არის ჩვენი ძმაკაცის, ჩვენი მუსტანგერი ძმაკაცის ქორწილი. პატა ბაციკაშვილი, ჩვენი ბაციკა. პატა, მოკლედ, ვისარგებლებ შემთხვევით და მოგილოცავ დღევანდელ დღეს. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე შენი და შენი მეუღლისათვის. ჯვრის წერა, ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რამ ცხოვრებაში. გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ერთ სასთუმალზე დაბერებას. მიყვარხართ და გკოცნით ძალიან ბევრს. რამე დამიტოვე მე რომ მეთქვა? აი ეს ისაა ჩვენი რა. გევასა? კი. ჩემ ჯერ ხო შენი ბავშვობის ოცნების მანქანა არის და მერე მუსტანგი იყიდე. კი. სერგი, ერთი კითხვა მაქვს შენთან. დიახ. ნანობ მუსტანგი რო იყიდე? მე ხადავი ბიჭო. მუსტანგი ჩემი აქეთა მხარე არის მუსტანგი. მეორე მხარე? მეორე მხარე სუბარუა. ჩელენჯერს არ უტოვებ? ჩელე იყო ბავშვობაში ჩემი ოცნება კი. აჰა. და დღესაც ძალიან მაგრად მოვასწრებ. ისტორიული მომენტი. აბა ვნახოთ საბა რას იზამ. აბა 1 მეტრით თუ მიწევ წინ. 1 მეტრით? ეგრე ძალიან არ მენდობი? როგორ არ გენდობი კაცო, მაგრამ მაგ ცეპლენით თუ დაძრა უბრალოდ ეგ მაინტერესებს. მიდი. აუ რა ძნელი ყოფილა. ამაზე წუწუნებდი? ბიჭო დაძრა მარტივად. მე მგონი დღეს ეს გოლი მეყოლება. ახლა ნახე. აბა უკანასვლით, მიდი. მაგრამ ახმაურებ რა. სხვანაირად ვერ დაძრავ შენ. კარგია, კარგი. აბა მიდი წინ. აუ რაზე წუწუნებდა იმე? წავალ გავისეირნებ და მოვალ. ყოჩაღ, ყოჩაღ შენ, ყოჩაღ. მართლა გავისეირნებ. კარგი ბიჭი ხარ. რას იზამ? გავისეირნებ და მოვალ. <laughs> გადმოდი ეხლა. აუ რაზე წუწუნებდი იმე? გეუნები ნიჭი მაქვს თუ და არ გჯეროდა რა. გადმოდი. მორჩა. მოკლედ შევიკრიბეთ ბიჭობა, ყველანი აქა ვართ და ეხლა მე მინდა თქვენ გაჩვენოთ და წარმოგიდგინოთ ზე სიმპათიური ბიჭი! ჰა! შენ გეგონა შენზე ვამბობდი ბიჭო? აი რა ხელები გაშალე ბრატ? ჩემ მანქანაზე მიხარია. <laughs> შენ მაიმუნო შენა. აი მოკლედ, აი ეს არის ჩვენი 3 და 7, 6 ცილინდრი, მაგრამ პრო ჩარჯერი, უამრავი ცხენები რა, 3 და 7-ისთვის 430 ცხენი არის საკმაოდ ბევრი რა. 430-ზე მეტია აქვს? არა, სერიოზულად 430-ზე მეტია აქვს? აჰა, ანუ იმის მერე კიდე დავუმატეთ რაღაცეები. 421-ია ხო. აჰა. არა, 430, ესე იგი 431. 431 ცხენი გამოდის მაშინ რა. 431 ცხენი, 305 ცხენი. 300 ცხენი დაახლოებით. შენთან რამდენი ცხენი არის? 495. 495 ცხენი. თქვენ მოიგეთ საზამთრო! 305 ცხენი და 345 პლუსი, დაახლოებით 350 ცხენი რა. 350. ხო, ანუ 350 ცხენია დაახლოებით. მოკლედ ეგ არის რა, ცხენების რაოდენობაც დავთვალეთ, ითქვა, ინფორმაცია მოგაწოდეთ და ცოტა ხანში დავაწვებით სიონში და სიონის შემდეგ გორში, ხო? აუ, ავტობანზე რას ვიგუგუნებთ, მეგობრებო, ავტობანზე დაახლოებით. კაროჩე 300 უნდა დავკეცოთ რა. 300 უნდა დავკეცოთ რა. შენ როდის დაცვები რომ გავატარო მანქანა? აი ქორწილში რომ მივალთ და რო დავსხდებით დარბაზში, მე დავიწყებ დალევას, მაგრად დავთვრები და გასაღებს გადმოგცემ შენ. ხვალამდე ფაქტიურად. ჩემი მუსტანგი იქნება შენი, ჩემო ძმაო. არა, ხვალ არ დავთვრები, ხვალ სამსახური ვარ. არა, ხვალ სამსახური ვარ. ბიჭებო თქვენ რაცია არ გაქვთ, ხო? ვაი, ვაი, გურგენამ გაიგოს ეგა. Shoot, sting the wall, smoking barrel. I'm swinging head to go, my things, but don't try to barrel. I know a sentimental rappers that I care of. Speaking the flows, beating the hoes, smoking the O's, I don't care. აგრას ეხლა ჩვენ ესე ხომ უნდა გადავიდეთ, რა ქვია, ავლაბარში. სახლთან გავივლით საბას სახლთან. ხო და ავიღებთ რაციას და მივაწვდით. საბა გადადის ეხლა რაციაზე. მიდი, მიდი. სუბარუშია. ხო, სუბარუშია მიდი. აი, ბიჭები. რა ლამაზები ხართ ბიჭებო, რა ლამაზები ხართ. მოდი საბა მალე, მოდი. არც იცის მილომ და ილიამ ეხლა რომ რაცია უნდა მივცეთ, ხო? აბა გადაეცი მილორავას. 1-0-ში ხო? გადაეცი. გადაეცი. ზო, ფაქტიურად უკვე ყველა მანქანას გვაქვს რაცია. ყოჩაღ საბა, გმირი ხარ. ავლაბარშიც გავჩერდით. აი აქ უნდა შევიდეთ. მაგრამ მე მგონი ადგილი არ არის. ლეონთან მივიდეთ და ავარიულები დავდგეთ ორმამ, მილომ. კაი, ვეცადოთ მაშინ. სასმართლო მოძრაობა დაიწყო. პირდაპირ გავახსენე. შუაშივე შემოყევი, შეტევი. ჩვეულებრივი მუსტანგური დღე. ჩვენი ძმა, ჩვენი ბრო დიდი ხნის მუსტანგერი არის. პირველი მუსტანგი იყიდა, რუფო რო არის ჩვენი მეგობარი, აი რუფოდან იყიდა პირველი მუსტანგი. მერე გაყიდა და ეხლა იყიდა ეს GT. კაი კაცი არის. თორნიკე, შემოგევლე ბრო. ეხლა აზერბაიჯანელების ქორწილია, ბას გააჩერეთ ჭამა კამერა თქვენზე რომ. თემო არ იყო იმ კადრში. თემომდე მიდი, ბორა გადაღებულია. ჭამას რო აჩერებთ. Loving can heal. Loving can mend your soul. And it's the only thing that I know, know. I swear it will get easier. Remember that with every piece. with us when we die.